საბადრო პოლიციის დეპარტამენტის სახელით, როცალ შობა ახალწელს, ავაზდაის სახელით. დაიხარეთ, მადლობთ, როცალ შობა ახალწელს. ავაზდაის სახელით, ჯანმრთელად, ბედნიერად. სიკენდა სიხარული არ მოკლებული. მადლობთ, დიდი სიცოცხლე. დიცოცხლე, დაგაბრძანებებოდეთ კერძოს. კარგად, კარგად. გილოცავთ შობა ახალწელს სულიწმიდან სამინისტროს სახელი დეპარტამენტის სახელი საპატრულო პოლიციის მრავალდაესწარი წარმატების დახარების და გამრავლების წელიწადი ყოფილიყო ეს გილოცავთ შობა ახალწელს წარმატების გამრავლების დახარების და წისვის წელიწადი ყოფილიყო ესა ჩქარი სამინისტროს სახელით კარგად ძანდებოდეთ დაიხარეთ გილოცავთ შობა ახალწელსაც რავალს დაესწარით, ვისურვებთ ყოველივე საუკეთესოს. დაიცავით საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების წესები, იმგზავრეთ ჩვიდად. ფოლკსვაგენი, უსაფრთხო ადგილი მოძებნეთ და გააჩერეთ ავტომობილი. ვისურვებთ უსაფრთხო მგზავრობას. რავალს დაესწარით, კარგად ზანდებოდეთ. ეს იკეთებოდეთ. დაიხარეთ ხარეთ. დიდი მადლობა საპატრონო მოძიებს. გილოცავთ ახალწელს, რავალს დაესწარით. მადლობა. წარმატებების მომტანი ყოფილიყოს ეს თქვენთვის. თქვენთვისაც შემოგვიყვანეთ. მადლობა. დაიხარეთ. გამარჯობათ შინაგან საქმეთა სამინისტროს და საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის სახელით გილოცავთ შობა ახალწელს და ეს არის მრავალს. უღრმესი მადლობა, ვიფიქე რამე გავარღვიეთ. კარგად ზანდებოდეთ. ახალს და ეს არის თქვენს, დიდი მადლობა შინაგან საქმეთა სამინისტროს. შინაგან საქმეთა სამინისტროს საპატრულო პოლიციის სახელით გილოცავთ შობა ახალწელს, მრავალს და ეს არის. გამარჯობათ, გამარჯობათ. შინაგან საქმეთა სამინისტროს სახელით, საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის სახელით გილოცავთ შობა ახალწელს და ეს არის მრავალს. დიდი მადლობა, თქვენთან ერთად.